Moke salve mit megoleba dghes me gadavire Brawl Stars-is mo epizod tkhov tavqalot 55 like-se da ga mova Brawl Stars-is shemdegi epizodi tkhov da like-ot da didi tkhona ro da like-ot adgamomtserzen tsnelnela avi miudivalt adgamomtserze rogorts ki avalt gavatamashep 2528 ჯემს გამარჯვებული იქნება მხოლოდ 3 ადამიანი და თითოეულ შეხვდება 850 ჯემი. თქოთ გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეოებით. ახლა კი დავწყოთ თამაში. შემდეგ ვიდეოში არა, შემდეგ ვიდეოში ალბათ არა, მაგრამ როცა აპდეიტი დასრულდება და ახალი აპდეიტი გამოვა, მაშინ ვიდეოს დავდებ, რომ Brawl Pass-ს ყიდულო, Brawl Pass-ის ვიდეოს დავდებ. აქ არის უეჭვი. ეგა easy 4 power cubes. Easy 4 power cube-ია, აქ ბაიონი. კეთილია გამოვიდე. სად არის? აი, აქ არის. აკავიქცევთ თორე მომკლავს სუდი ზან ცოტა იყიდან ჩა. ვატყობ რომ ამ ხელსაც მოვიგებ, რადგან მაქვს 9 power cube. უკვე 10-იც მაქვს და 11-იც. Easy. რა იყო ბიჭო, რამდენი power cube აქვს? ვერავინ ვეღარ მომკლავს, შანსი არ აქვს, რომ მომკლან, რადგან მაქვს 13 power cube და მაქვს 9520 HP. აქ არის ბიბი, სალამი. Hello, ვაკეთებ 12500 damage-ს. ვერ მოვარდი. ეგა პირველი ხელი ეგრე მოვიგეთ, რაც არის კაი. ლიოს მალია ავქაჩავ რანკო 20-ზე, მაგრამ ჯერჯერობით არ ავქაჩავ, რადგანაც გაჯეტი არ დაგვიდია. გაჯეტს როგორც კი დავაგდებ, ეგრევე ავფუშავ თასებზე და ავიყვად 550 თასი, ანუ რანკო 21-ზე. თუ კი star power-საც დავაგდებ, შეიძლება ავფუჩო რანკ 25-ზე, მაგრამ დიდი იმედებიც არ მაქვს. აქ შელი საცოდავი. იზი. მოდი აქ დავეთიმეროთ ამას. მაგრამ თუ არ უნდა ამ ჩემფეხებს ხო მოკლავ და მე დაისვენებს. იმედია 16000 თასეც მალიავალ, უკვე ვარ 16000 კი არ 15758 თასე მე მგონი, ზუსტად აღარ მახსოვს. აქ შელი არის, მოდი დავეთიმეროთ, მაგრამ არ ვეთიმერები. იზი. აქ სადღაც გაიქცა ლიონი. ეგ არის უკვე 2 სუპერ გამოყენებული გვაქვს და 9 power cube-იც გვაქვს. ამ ხელს მარტივად მოიგებ არა. არა, ეს მომკლავს ახლა. გაჯეტი არ გამიჩითოს ამან, თორე დამერხა. თორის ახლა დიდადაც მოვკლავ. აქ არ შეურაშავ. აუ, ჰაიერში მო, იგი რა მაგარია. იზი. ნამდვილად იზი იყო ეს ხელი. ამ ხელის მერე კოლეტი თვითავაშებ ერთ ხელს და გადავალ ჩემ მეორე მინი აკაუნტზე. იქ თიდადაც ბრაულერებში 2 ბრაულერი მომემატა, 6000 თასი ავედი მყავს. არა, ის მოკლოს. ბოლო ხელი წავგეთ,
ძალიან ცუდი. 600 დავიკელით, მაგრამ დიდი არაფერი. და ახლა გადავალ ჩემ მინ ეკაუნტზე. და გუნდი მეგობრებო, ამ ეკაუნტზე დიდადაც ბრაულერებში ორი ბრაულერი მომემატა, 8bit და ბაირონი და აგდეთ ბაი გეილი აუ კაჩე რანკ 20-ზე და რანკ 20-ზე აუ კაჩე ბაირონიც და ედგარი რანკ 23-ზე. ახლა კი მინდა რომ ედგარი თვითამაშო, 1-2 ხელს ვითამაშებ იმ მედია თასებსაც ავიმატებ. წესით 25 თასი უნდა დაეკლო ჩემთვის სუპერსელს, მაგრამ დამაკლო 100 რაღაც თასი, რაც არის ძალიან ცუდი. რატო დამაკლო ამდე თასი, მე არ ვიცი. შეიძლება ამ სეზონზე რანკ 20-ზე კი არა, რანკ 25-ზე ავკაჩო. დაგდავით იმეროთ ამას, თორე გამიხეთ ქოშიბაც. აუ, გალაგა ბიჭო. არა. აუ. ცოტა მილაგავს, ცოტა კი ასე საშინლად მილაგავს. იტომ ტელეფონის ტიტო შემოსული. ამას გადავხდეთ, არა, ერთი ფორკუბი მაქვს, იმას სამი აქვს და არნი შევიდა გადავხდი. აქსენდით უმოვა გადავხდები, ველოდები. ვიროგო მოიდეს, მაგრამ იზი ეგა მოუკალით. აქ დავკემპერდეთ. ვაიმე. აი რა. ამან მომკლა 1000 მინუს 2, აი რა, თითი არაფერი არ დამახდა, მაგრამ მაინც მეწყინა ყოველ შემთხვევაში ვითამაშებ. არა, მოდი ვითამაშებ. რიკო თვითავაშებ. იმედია მოსაწყენ ვიდეო არ გამოვიდა, გთხოვთ აიყვანოთ 2500 ლაიქზე. აუ, ფაურ კუბის აღებას ხوار დაგაცდიენ. წამით, როგორღაც უნდა გავარტყა. სად არის ბიჭი? აი რა. დღესათვის სულ ეს იყო.